მოგესალმებით, მეგობრებო. ჩვენი ყოველკვირეული ლაივით შემოვედით ეთერში. პირველ რიგში მინდა ჯვართამაღლება მოგილოცოთ მის სიმადლეს შეგვიწევს და ფაროდეს ძალ საქართველოს. მაგრამ არის მეორე სამწუხაროდ არაგიც ეს არის ოქუმიზაციის დღე და მორეგული ხსოვნა ყველა იმ ადამიანს, რომელიც შეეწირა ამ უთანასწორო ბრძოლას, არ ვიცი ვინ ვის წინააღმდეგ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველაზე მეტად ქართველები დაზარალდით და დავკარგეთ ჩვენი ქვეყნის ყველაზე ესე ვთქვათ კემნეული ნაწილი. რაც შეეხება ჩვენ ლაივს, მე თავიდანვე ვიტყვი, რომ კვირას მართალია დაანონსებული ჰქონდა აქცია, მაგრამ ვერ მოხერხდება აქციის ჩატარება იმასთან დაკავშირებით, რომ რატომღაც ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ აღნიშნოს თბილისობა, ძალიან აქეთ გადმოიტანეს და მოსახლეობა ასე თუ ისე კიდევ შემორჩა ხსოვნა იმ დღეების, როდესაც ნამდვილი თბილისობა ტარდებოდა და ჯერ კიდევ აქვს ხალხს იმის განცდა, რომ ეს ერთი დღე მან შეიძლება ხალხმა რაღაცით გაიხალისოს გული და ერთმანეთს მოეფერონ, მოესიყვარონ და ჩვენს გადაწყვეტეთ, რომ ამ დღეს შევხვდეთ ჩვენ სხვებთან ერთად და აღნიშნოთ ჩვენი საყვარელი დედაქალაქის დღე. თუმცა ის პრობლემები, რაც დღეს გვინდა თქვენამდე მოვიტანოთ, მაინც გადაუჭრელია. ძალიან მოკლე ლაივი გვექნება, ეს არ იქნება ვრცელი, მაგრამ მე ერთი საკითხი არ შემიძლია რომ არ აღვნიშნო და არ ვთქვა ის, რაც საკმაოდ პრობლემა გახდება ძალიან მალე ყველა მშობელისთვის და ყველა სკოლის მოსწავლისთვის. საქმე ეხება ახალ საპილოტე პროგრამას, რომელიც ფაქტიურად დაწყებულია და ეს საპილოტე პროგრამა არის ჯანდაცვის სამინისტროსა და განათლების სამინისტროს ერთობლივი ბრძანებით დაწყებული. საქმე ეხება სკოლებში გაურკვეველი დანადგარების დადგმას, რომელიც განსაზღვრავს მოსწავლეების ალერგიას, რა ვიტამინი თუ რა ორგანიზმში რა რაოდენობით აქვთ რკინა, ალერგიულია თუ არა და ასე შემდეგ. ფაქტიურად ეს იმას ნიშნავს, რომ ყველასგან დამოუკიდებლად, ყველას ნებართვის გარეშე მოსწავლეებს ჩავტარდებათ ისეთი კვლევები, რომელიც არ საჭიროებს უკვე არავის ნებართვას, რადგან მშობელსა და სკოლას შორის ხელშეკრულება ხელმოწერილია. მშობლებს თანხმობა აქვთ გაცემული თავიანთი და თავიანთი შვილების პერსონალური მონაცემების მართვის შესახებ. ამას გავყვირით ჩვენ უკვე მესამე წელია და ყველა მშობელს ვთხოვთ, რომ კარგად წაიკითხონ ის ხელშეკრულებები, რაზედაც ხელს აწერენ, კარგად დააკვირდნენ თუ რა წერია იქ და მოითხოვონ დაკორექტირება და შემდეგ მოაწერონ ხელი ხელშეკრულებას. მე მინდა გითხრათ, რომ ზოგიერთი სკოლის ხელმძღვანელი დირექტორი საკმაოდ უხეშად უდგება ამ საკითხს. ჩვენ ამ დღეებში იყო ინტერნეტ სივრცეში გავრცელებული მიასე სკოლის დირექტორის ჩანაწერი მშობლებთან შეხვედრის და ის მშობლები კატეგორიულად ითხოვენ დღეს უკვე განათლების მინისტრთან შეხვედრას. ჩვენი ჯგუფი არის მათი ოფიციალური წარმომადგენელი, მინდობილობით აღჭურული პირები და ჩვენ ხვალ უკვე მინისტრს გადაუგზავნით წერო სასწრაფო შეხვედრის დაობაზე, რადგან ის, რაც ხდებოდა და ხდება სკოლებში დირექტორების მოვალეობის შემსრულებლების მიერ, ეს არის ჩვეულებრივი კრიმინალი, იძულება მათი და თავიანთი ნების საწინააღმდეგოდ ხელმოწერის მოთხოვნა. ყველა ხელშეკრულებას ბოლოში აწერია, რომ ნებისმიერ მხარეს შეუძლია კორექტირება მოახდინოს ხელშეკრულებაში და ისე მოაწეროს ხელი ორ ეგზემპლიარად, ერთი რჩება სკოლას, ხოლო მეორე მშობელს. თუმცა ყველა შემთხვევაში მე მინდა გითხრათ საოცარი ესეთი რეპლიკა, რომ მშობელს უთხრეს თითქოს, რომ თქვენ ბანკში სასწრაფო მაკეტებთ, იქ რა კითხულობთ, რაზე აწერთ ხელს, აქ რატომ კითხულობთ. ფაქტიურად გამოვიდა, რომ მშობელს ისიც კი აუკრძალეს, რომ წაიკითხათ ეს ტექსტი და ეს არ ხდება მარტო მიასე სკოლაში, ეს ხდება ძალიან ბევრ სკოლაში. ხოლო რაც შეეხება საპილოტო პროგრამას, ზუსტად არის ის შედეგი, რომელზედაც ჩვენ ძალიან დიდი ხანია გაფრთხილებთ, რომელზედაც ჩვენ დიდი ხანია მოგიწოდებთ, რომ ყველა მშობელმა წაიკითხოს ეს ხელშეკრულება და კარგად გაითავისოს თუ რაზე აწერს ხელს. და იქ არის მეოთხე პუნქტი, რომ არა მარტო შვილის პერსონალური მონაცემების მართვის უფლებას გადასცემს, არამედ საკუთარ პერსონალურ მონაცემებს და წვდომასაც. იმასაც განმარტავ კიდევ ერთხელ და მე რამდენად არ ვიცი, რომ პერსონალური მონაცემები, როგორც დირექტორები აღნიშნავენ, რომ ეს არის თითქოს მათი პირადი ნომრის გამოყენება, ეს არის აბსურდი, რადგან როდესაც მოსწავლე პირველ კლასში მიყავთ ბავშვი, იქ ხდება მისი დაბადების მოწმობის წარდგენა
მშობლების ყველანაირი მონაცემების შევსება და ეს იყო ყოველთვის ესე და არაფერი არ შეცვლა. ასე რომ სკოლას გააჩნია როგორც ბავშვის პერსონალური პირადი მონაცემები, ასევე მშობლების. ხოლო ის რაც ამურჩია გაწერილი არანაირად არ უკავშირდება მათ პირად ნომეს. Ხოლო რაც შეეხება ელექტრონულ პორტალს, ეს ისე და ჩეკული აქ და მშობელს არავინ არ ეკითხება მისი შექმნის შესახებ და აქამდე არავის მაღალ კლასებში და ახალ შედარებით საშუალო კლასებში არ მოთხოვიათ პერსონალური მონაცემები ინტერნეტ ჟურნალისტვის შესაქმნელად თუ გვერდებისთვის და ეხლა გაახსენდა თურმე. Ეს არ დაიჯეროთ არავინ, ყველაფერი მიდის იქით, რომ მოხდეს ბავშვებზე ისეთი კვლევების ჩატარება, ისევე როგორც ხდება სტატისტიკის შექმნა ამ COVID ტესტებით და რომელზედაც ჩვენ პრემიერს მიმართეთ, თუმცა რეაგირება არ მოყოლია მისი მხრიდან. Zustati givehteba, akat roșem de gitwe romai bașum se sakliat organismul și ai deficiti act, is deficiti act, da, și sa bamisat, ta vistavat mohteba is rom, bașum se vaccinația ikneba absolut urat legitimuri. Radgan kule bihneba chatare bunda statistica modziebuli. Qualapere midis iket rom mohtes koordinerebuli marto sazogadoebis. Scolebis, directorii მოვალეობის შემსრულებლები, რატომ არიან დღემდე და დაუშვა და არ დაენიშნენ directorii, ამ თემაზე არავინ არ ფიქრობს, მიუხედავად იმისა, რომ სარზიმი ჩაატარეს გამოცდები directorების გასაუბრება, რაზედაც ჩვენი ჯგუფი მიუხედავად ჩვენი დიდი მცდელობის არ დაუშვეს, იმიტომ რომ იმ კრიტიკულ კითხვებზე პასუხი მათ დღემდე არ გააჩნიათ. Pasuhebit ara, goxara naeri, deci ce se va mișa din probleme, bromele, zvez, ganas, le visam, istroșia, mai zgada ucrelia. Ratom gama mahulet ghes curat, reba am o temă ze, ori o desit cu tvit, cu dașem de gugue, ahat gama ptele pam temă ze. Is rat să ghes de bari sa gangașot. Cu un gaxo, cu un ertiam va conda, te heli, e chimi sa atent, dacă și rebit. E chimi sa ati, martalie, sa ul de buluar, da, hades, magra, ramu de nume scolași, igive mi iase scolași, aris e se chimi sa ati. Isem sa pilote programat, magra, aris. Tumce mi-e vicino, raionul ești, dați bărbi scolă și dați cu aia să gani un dătrum sau de bulo ceasul. Agretul este dama hingebuli, sau lebevi, romelit cu aia sa bașo bahidar mi-e unda i pos bașo și șetanili. Sa e tot iseti asa că da unda mohte zmati sexual origan mitarbe da ganat leba, romelit ovugar azar sa mokale bulia da sa e tot așa leba amaze sa ubaritske. Ეს ყველაფერი ხდება, ну მოდი, ну დავაბრალებთ, ну აფერ რომ ეს არის ევროპის მოთხოვნა და ევროპა ამას ითხოვს. ეცით რა არის, როგორც ალბათ თითოეული ბევრი თქვენთაგანი და მეც და სხვებიც ძალიან ბევრი ყოფილოთ ევროპის ბევრ ქვეყანაში და თვეებიც ყოფილოთ ვიცხოვრია კიდეც და ვიცი თუ რა სასწავლიან იქ. არავინ არ დაიჯეროთ რომ ევროპაში სკოლებში ასწავლიან ექიმის საათის მსგავს საგნებს. Და იქ ხდება დაძალება იმის, რომ ბავშვმა ის აუცილებლად უნდა იცოდეს. Ეს არის აბსურდი და მოდი რა ნუ გავაკეთებთ იმაზე აპელირებას, რომ ევროპული კავშირის სტატუს არ მოგცემენ ისე, თუ ჩვენ სკოლებში ჩვენი შვილები ადრეულ ასაკში გარყვნებას არ ისწავლიან. Მე ეს ჩემთვის არის ჩვეულებრივად, როგორც ყველა თქვენთაგანისთვის, ვინც ნორმალურად აზროვნებს გარყვნილება და არანაირი სურვილი არ მაქვს დამახინჯებულად აღიზარდოს რომელიმე ქართველი, არა მარტო ჩვენი ოჯახის წევრი, არამედ ნებისმიერი ქართველი. Ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ჯანმოს პროგრამის ნაწილი, რომელიც გათვლილია ზუსტად იმაზე, რომ ჩვენი ერი გადაშენდეს, არა მარტო ჩვენი ერი. Მე როდესაც ვლაპარაკობ ჩვენ ქვეყანაზე, არ ფიქრობ, რომ ისე ჩაბიტილებას ვქმნიდეთ, თვითონ ეს მარტო ჩვენ გვეხება. Არა ბატონო, ეს ეხება მთელ მსოფლიოს, მაგრამ მე ჩვენი ერზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ ჩვენი ისე და მცირე ერი ასეთი ტემპები ძალიან მალე გადაშენდება. Agar იქნება საქართველოს ერი, შეიძლება იქნება საქართველო, მაგრამ ქართველი ერი არ იქნება. Ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ წელს თურმე მინდა გითხრათ, რომ ხალხი გახარებული იყო, რომ მწვანე ბარათი ამერიკის მოიგო ძალიან ბევრმა რაოდენობამ ქართველებისამ. ეს ჩემთვის არის ძალიან მტკივნეული, რადგან წარმოიდგინეთ, რამდენი ათასი ქართველი დატოვებს კიდევ საქართველოს და გადავა სხვა ქვეყანაში. Ასე მოხდება ეს გადინება ქართველების და ბოლო შემოგრჩება 100,000-ობით შემოსული რუსი, ებრაელი, არაბი, ყველა რჯულის ადამიანი და ქართველები აღარ იქნებიან ამ ქვეყანაში, რაც დავრჩებით ალბათ ამ მოსალოდნელი ვაქცინით გაგონადგურებენ და ასე შემდეგ. ამასთანავე ის დაანონსებული ოქტომბრის ბოლოსთვის დაანონსებული შტამები ზუსტად იმაზეა გათვლილი, რომ გამოიყენონ სკოლაში განთავსებული დანადგარების შედეგად მიღებული კვლევები,
COVID testebis statistika imisvis rom moxtes vaktsinireba დღეს თურმე ის ვაქცინები რომელიც მაშინ 2 წლის უკან ექსპერიმენტალური იყო დღეს თურმე აღარ არის ექსპერიმენტალური გამოიცადა უკვე და ის თურმე სასარგებლო ყოფილა ორგანიზმისთვის იცით რა არის ჩვენ იქ აქციაზე როდესაც ჩამოყვეთ მსოფლიო ახალი მსოფლიოს წესრიგის მოწყობის გეგმა იქ იყო ზუსტად ეს პუნქტები რაზედაც მე ახლა საუბრო ჩვენ უნდა გავუფრთხილდეთ ჩვენს და ჩვენს ქვეყანას. ხალხს ერთად გომით შეუძლია ძალიან ბევრი ზამის მიღწევა და ვერც ერთი ხელისუფალი ვერ აღუდგება წინ ხალხის ხმას. Მე კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას რომ ჩვენ არ ვამბობთ რომ ქვეყანაში მოვახდინოთ გადატრიალება როგორც ზოგმა ინტერპრეტაცია მისცა ასეთი და ახალი ხელისუფალი ავირჩიოთ იმიტომ რომ ის რაღაც ხალხის ხმას გაითვალისწინებს და არა ჩემო კარგებო ეს არის აბსურდი ჩვენ თუ მთლიანად სახელმწიფო მოწყობის სისტემის წინამდე გარგავილაშქრებთ ზუსტად იმ პარლამენტის უაზრო კანონების წინამდე რომელიც უკვე ადამიანებით ორგანოების ადამიანის ორგანოებით ვაჭრობის შესახებ კანონი გადანერგვის უკაცრავად შესახებ კანონი მეორე მოსმენით მიუღია და ბედნიერები არიან ზუსტად იმ საკანონმდებლო ორგანის ორგანოს წინამდე რომელიც ჩვენთან მახინჯ კანონებს ნერგავს და არ მოვითხოვთ რომ ხალხის ხმა იყოს გათვალისწინებული ნებისმიერი კანონის მიღების დროს მე ვერ ხედავ ვერსად ხალხის ხმას ხალხის სურვილს და მე ვთვლი რომ არც ერთი ის კანონი რომელიც ხალხის საზიანოდ არის მიღებული არ უნდა განხორციელდეს არ უნდა გავრცელდეს და არ უნდა პოვოს განვითარება მე კიდევ ერთხელ მოუწოდე მშობლებს რომ დააკვირდნენ მესამე კლასებიდან უკვე დაიწყეს ამ ხელშეკრულებების დარიგება ნუ მივცემთ საშუალებას ჯანმოს მე კიდე ვიძახი ამ ყველაფრის სათავეში დგას ჯანმო და ჯანმოს წარუმადგენლები მთელი ზაფხულის განმავლობაში ისევის გამ როგორც უწოდებდით გამყელიძის ის უწყება სადაც კი ბატონო სადაც კი ბატონო გამყელიძე ოფიციალურად არ მუშაობს მაგრამ არავინ არ ფიქრობს ის სადმე წავიდა ის პირიქით სათავეში უდგას ისევ ყველაფერს და ხშირ შეხვედრებსაც ატარებს ძალიან ბევრჯერ ნახე შეკრებებზე შორიდან რა თქმა უნდა და ისევ ცდილობენ რაიონებში მშობლებთან შეხვედრებს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში ვაქცინაციის იკეთებზე ისევ ატარებენ ლექციას სემინარებს იცით რა არის ჩვენ უკვე გავიარეთ ეს ყველაფერი და მოდით ყველამ ერთად როგორმე ივახციოთ იმ შეთანხმებას რომ თუ ერთად არ დავდგებით ამ ქვეყანაში არც ერთი ქართველი აღარ დარჩება ის მცირე ნაცქოცური ჯგუფი დარჩება რომელიც დღეს იბრძვის ის ძალაუფლებისთვის და მაინც ვერ ხვდები ვისთვის უნდათ ეს ძალაუფლება ეს ამდენი მილიარდობით ნაშოვნი გადამალული ქონება თუ საქართველოში არც ერთი ქართველი არ იქნება რაში ჭირდება თვითონაც ვერ მოიხმარენ თუ არა რაში უნდა გამოიყენონ ის ძალაუფლება რომელიც ხალხისთვის არავის არც ერთი დღე არ გამოუყენებია აი ამაზე დავფიქრდეთ და შემდეგ უკვე შევჯერდეთ რომ ჩვენი გვერდით ერთად გომით ჩვენ გადავარჩენ ჩვენ შვილებს რაც არის მთავარი იმისთვის რომ ჩვენი მომავალი და ქვეყნის მომავალი იყოს მართლაც ნათელი და ღვთისმშობლის კალთა კი ქფაროს მაგრამ ჩვენ თვითონ თუ არ გავანძრიეთ ხელი და იმ კალთას არ გავუფრთხილდით ვერაფერს ვერ ვიცავთ აქედან გამომდინარე მე კიდევ ერთხელ გეტყვით რომ კვირას არ გვექნება აქცია გვექნება შემდეგ კვირას ახლა ჩვენი ლებადონ ლევენდება და გიორგი კიდევ გააგრძელებენ საუბარს ამოდენიმე საკითხზე და მე მინდა ყველას მოგიწოდოთ რომ ძალიან გთხოვთ ყველანი გაფრთხილდით და ყველა გაუფრთხილდით თქვენი შვილების მომავალს ყველა ხელშეკრულება წაიკითხეთ გარკვევით და გამოხატეთ პროტესტი ყოველგვარი დანადგარის დადგმის წინააღმდეგ სკოლებში ვინაიდან თქვენი ხმა არის გადამწყვეტი. თქვენი ნებართვის გარეშე ვერაფერს ვერ დადგავენ ვერც სკოლაში. რა თქმა უნდა, ჩვენ მზადვთ ყოველთვის სანადგომისთვის, ლევან. ბატონო ლევან. მოგესალმებით, მეგობრებო. მოგესალმებით, მივესალმებით სულიად საქართველოს და ჩვენს თანამოქალაქეებს უცხოეთში. პირველ რიგში დღეს ჯვართამაღლება ყველას გილოცავთ, მისი ძალა და მადლი გვარავდეს თვითონ ჩვენ ოჯახს და სრულიად საქართველოს. დღეს 27 სექტემბერია და ყველამ კარგად ვიცით სოხუმის დაცემის დღეა. ეს არის უდიდესი ტრაგედია და მოუშუშებელი ჭრილობა.
და ეს ფრაზებიც კი გაცვდა იმდენად რამდენადაც ის ჭრილობა ისევ ღია და ჭრას შეხორცებული და ამა იმისთვის რომ ჭრილობა შეხორცდეს მას ყურადღება ჭირდება და სწორი ქმედება სამწუხაროდ ჯერჯერობით ეს არ არის არ არის იმიტომ რომ რატომღაც ერი ვერაფრით ვერ ჩამოყალიბდა და ვერ დადგა ერთმანეთის გვერდში იმისთვის რომ ელემენტარულად ბოლოს საკუთარი სიცოცხლე გადაარჩინოს და მომავალი თაობებს და საკუთარი გენეტიკა გადაარჩინოს ქართველები კალმენტელმა ფატენ მოგახსენათ რომ გუშინ წინ ახალი ჯვალები ახალი საპილოტე ჯანმოს პროექტი დაიწყეს. ჩუმად რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ხალხი ინფორმირებული არ არის. ოფიციალურად არც ჯანდაცვის სამინისტროდან, არც მთავრობიდან და არც განათლების სამინისტროდან. გაგზავნილი ყავს ჩვენ მოთხოვნად. და არც საიტებზე არ მოიპოვება არანაირი ინფორმაცია. სამაგიეროდ პრაქტიკაში შემდეგნაირად არის. ყურადღებით ყოფნა მშობელმა, მშობელთა ჯგუფმა, სხვადასხვა სკოლებიდან, სადაც ეს ეგრეთ წოდებული პილოტური, ასე ვთქვათ, წინამდებარე მაიმუნები შემოარდეს ჯარმოს დაკვეთით. ეს არის ვითომ თქვენზე ძალიან ზრუნავენ თქვენ შვილებზე და სკოლებში ტოტალურად უნდათ რომ ყველა ბავშვზე რაღაც დანადგარები დადგა და ბავშვების ესე იგი ალერგია ბავშვები ალერგიებზე და სხვადასხვა მძიმე მეტალების თემებზე შეამოწმო. Ну, ესე იმდენად აღშფოთდით და იმდენად ესე იგი განვიცადეთ ეს მომენტი, რომ მშობლებს დავთანხმდით, რა თქმა უნდა, მე და ბატონი გიორგი და ვეწვიეთ სწორედ იმ სკოლას, სადაც კლასის ერთ-ერთი კლასის დამირგებელმა მოისები ჩაუყარა თავის მოსავლების მშობლებს. Რომ მობზანდითო, ნახეთო, მოსულები იქნებიანო ეს ექიმი ალერგოლოგებიო, მაგრამ გახსოვთ ექიმი ალერგოლოგები. ალერგოლოგი დრობ იმუნოლოგები. და გაგიმატავენ რომ მე ჩვენ თვითონაც აზე არა ვარ თუ რა ხდება. Ну, ვინაიდან ჩვენ მათ უბრალოდ ვიცავთ, მივედით ერთ-ერთ სკოლაში, უბრალოდ ორ სკოლაში მივედით მე და ბატონი გიორგი გუშინ. ერთ სკოლაში მივედით და ორი დაგვრა. ხო. და ერთ რესურს ცენტრში. ხო, ყველაფერი ეს ერთ სკოლაში იყო. ხო. ერთ სკოლის შენობაში. წარმოიდგინეთ, რა, იმის ფონზე რომ სკოლებს ანგრევენ და ლენის ადგილას კერძო საერთ სკოლა იყო სახარბელო მდგომარეობაში, მინდა გითხრა. Ну, ესე იგი, სიტუაცია შემდეგი დაგვხვდა, რა თქმა უნდა, იქ ზოგიერთმა დირექტორმა აიღო ტელეფონი და არიქა ჩქარა სამინისტროში და არიქა ჩქარა რეზუსტენტში და არიქა იმი ჯგუფიარი მოსულიო. რა უპასუხოთ? შპარალკები მოითხოვეს. Ну, ჩვენ რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზულად მივედით, სერიოზული განწყობით და მოვითხოვეთ სულად კანონიერება. ჯანდაცვის სამინისტროს, განათლების სამინისტროს დოკუმენტი ბრძანება იმის თაობაზე, რომ სკოლაში ბავშვებზე ჩატარდეს ექსპერიმენტები, სამედიცინო ექსპერიმენტები. ხარო? მე და გიორგი და ფატინ და ჩვენ ამეცამნა ვიაროთ. თითოეული მშობელი ხარ, დავალდებული ნებისმიერ რამეზე იყო ყურადღებით. გავთხილებთ, ნებისმიერ რამეზე. არ შეიძლება დაუჯეროთ არავის გარდა თქვენი საკუთარი გულის თქმის. და შეიძლება თქვენი შვილების ჯანმრთელობა, მომავალი, რა ვიცი, ყველაფერი გადასცეთ სამართავად მესამე პირებს. მე გული, აი პრაქტიკა გაიარეთ ამ ბოლოს ამ წელიწად ნახევარში და ეს ძაღლის ყველა გამოვიდით თითოეულმა ჩვენ დაგანვარო თქვენ ამ დაგვეტანა რა და როგორ არის. ასე რომ იყავთ ყურადღებით, ამ სკოლებში ჯერ არ არის არაფერი დაწყებული, თუმცა აპირებდნენ. ეხლა რამდენად დაიწყებენ ვინაიდან ჩვენ
ჩვენი ყურადღების ქვეშ მოექცა. Შეიძლება ეს ამ სკოლებში აღარ, მაგრამ სადაც სხვა სკოლებში. ამიტომ მივართავ ყველას. მათ შორის ემიგრანტებს. ემიგრანტებო თქვენ ოჯახებს ვინც გიყურებს. შულები აქ ყავთ მიტოვებული, გასულ იქ ყავთ შულები არა სამუშაო. დაახლოებს გააგებინეთ. მოდით ეცინაზე შევთანხმდეთ. არიყო არც მობილური ტელეფონები, არც სოციალური ქსელები. ქალაქში ქალაქის ტელეფონები საერთოდ გაუმართავიყო, მაგრამ ადამიანებს შორის კომუნიკაცია არ შეწყვეტილა და ხმები და ნამდვილი ამბები ძალიან სწრაფადაც ვრცელდებოდა. დღეს არის ის ტექნოლოგიური საშუალება, რომ სწრაფად მივაწოდოთ ერთმანეთს სწორი ინფორმაცია ფაქტებზე დადებული და მე მგონი კი არა, დღემდე ჩვენ ფაქტების გარეშე არაფერი არ გვითქვია. ალბათ იმიტომაც არის, რომ ფაქტებით და პროფესიონალურად უდგებით საკითხებს, იმიტომაც არის, რომ არც არავის არ მოწოს ჩვენი სადღაც ნიშნა. რადიკალურად ვკეთებ. ხო. სამწუხაროდ ის მომენტი დაგვიდა, მე წინაზეც ვთქვი, ისეთი მომენტი დაგვიდა, რომ საათები, წუთები ვაშორებს იმ მომენტზე საერთოდ არ გავლანდულებთ რა. ყველაფერი კეთდება ვირტუალურ სიტუაციებში გამყოფები, მასმედიას ვინც უყურებთ განსაკუთრებით და სოციალურ ქსელებში ვინც აყოლილია რაღაც ამ პოლიტიკურ პინპონგს. მეიდანი, ანტიმეიდანი, რა მეიდანი, რა ანტიმეიდანი, რა ჩაინიკი რა. საქართველოს უპირველეს ყოვლისა, მხოლოდ საქართველო და მხოლოდ საქართველოსთვის უნდა ვიზროს თითოეულმა ადამიანმა, თითოეულმა თუ გადარჩენა გვინდა. თორეს გლობალიზაცია შეჭამს. ერთადერთი გადარჩენის საშუალებაა. ჯერ მეიდანი ვინ უნდა მოაწოს ხოლმანაცმა? ესე იგი რა გამოდის? კოჰაბიტაცია უნდა პასინია წოდოს ვის? დაეხმარა. ანტის. ხო ესეა? ესეა ფარეჩი ისე და თქვენს ადახართ. საკვანზე მეტი გიტყვით, რა იმის რა იაზონო. და საქართველოში მეორე ხედრიონი ორი ვერ იქნება, არ იქნება და არ შეიძლება რომ დაუშვათ ხალხს. საქართველოში არანაირი აეროპა არ უნდა მოხდეს. დაც მოხდება. ეს არ მაინტერესებს რა, ერთი მაიდანს ანონსებს, მეორე ანტიმაიდანს ანონსებს, სახელმწიფო გვაქვს საერთოს. არ მაინტერესებს როგორ შეიძლება აღშფოთებული ვარ, როგორ შეიძლება რომ ეს თავისუფლად ლაპარაკობდეს ხელისუფლება იმაზე რომ ეცირა ვიღაცა ვიღაცები გადაწყვეტილებას აპირებენ. Tu მე რა თუ არ არის ის ვიღაცა. მე მეტი რა გინდა სურათები გვაჩვენეთ თქვენ დაიჭირეთ ეს ხალხიო და ახლა. მე მაინტერესებს დაცო. მე მაინტერესებს რა უშლის ხელს მათი საყრდენები რომ უაშოროს ხელისუფლებამ თუნდაც საჯარო სამსახურებით. და არიცი დუნინარი, ხო გითხარით, სახელები და გვარებით გითხარით. განსაკუთრებით ძალოვან უწყებებში, განსაკუთრებით თბილისის მერიაში, სახელები და გვარებით ჩამოგიტვალეთ და ეხლა ვის აწყობს ერთი ეს გადატრიალებები, გადმოტრიალებები და ქვეყანაში არეულობები რა. უნდა დავასრულოთ ის მომენტი, რომ საქართველოს გარედან ვიღაცები კარნახობდნენ როგორ უნდა ვიცხოვროთ. როგორ საკუთარი თუ და საკუთარი რესურსი არ აკოპნის, ყოფნის ყველაფერში. რაც უფრო მეტად მიერცემა ყურადღებას რაც უარესი იქნება. გამომგიზით ხალხო. მოდით იმ ჩვენ აქციებზე, უფრო მეც გაიგებთ. უფრო მეტნი ვიქნები და უფრო მეტი გადარჩები. დავანახოთ მართლა რამდენი ვართ. ის უდიდესი უმრავლესობა, მისი აღმატებულია ქართული ხალხი. ის ხალხი, ვინც არჩევნებში არ დადის. ვისაც რეალურად უყვარს საქართველოს. ვისაც ეს პინპონკი არ მოწონს. ჯერ მაგა რა არის მოსაწონი? რა რო 10 წელი გავიდა, აღარ დროს ნაცემზე უნდა იყოს საუბარი. რატო არ არიან გასამართლებულები, როგორც წესია და რიგია? რატო არ შეასრულა ხელისუფალმა უპირველესი დაპირება რითიც მოვიდა სამართლიანობის აღდგენა? და ყველამ კარგად იცით, რომ აქსიომაა, სადაც არ არის სამართალი, იქ შიდობა ვერ იქნება. და თუ შიდობა გვიდა, ესე იგი სამართლიანობა უნდა აღდგეს, ხო? და სამართლიანობა რო აღდგეს, ის წინა რეჟიმი, რომელიც ფაშისტური იყო, საერთოდ უნდა იკრძალოს, ხო? შესაბამისად, ვერანაირი მეიდანის მომწყობი ვერავინ ვერ იქნება, ხო ესეა? მე შესაბამისად ანტიმეიდანი არ დაჭირდება. Ну, там, да, чайники.
Hoda modit, rada, ce ni s-a făcut? Imi se arăta, scăzut, Europa este o mică punct, Europa este o mică. Sabe, ce am oțelit, nu o fi de goi, punct, ebi. Televizia este da micraud, nu ai, ce am micraud, nu ai, agera. Televizia este da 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 micraud, Romelii Europa, Romelii America. La șesul, da, la șesul. Romelii. Tehnicul a trăit Rusetii scăzut și vătii, spuseți. E frază, absolut, că da, venezi, că da, o să fie. Capsot, scornebul, notar Dumbazis, Uptavi, Natar Mobicu, Karacia. Mutalo s-o euneva, metode bidagi zunda, mutalo. Mi s-a cu Karacia, metode bidagi zunda, cu Karacia. Metode bidagi zunda, cu Karacia. Buamotis, agar mușaos, am haos, ce cartor haos, sa cartor, scătul de obas, sufara me cildeva, cildeva, socialul uzduel copa, clera sa gitis, a ce dava anunțeta, mă uit, hoit, hei, sufra bizga, pirulic și sabanco, vale bi șamoțera, tore gata zulukte, nes, nac banda, bankebi, tetmeti miliardi, da, impromediat, sufta mogeba. Am înțeles că ești un lucru care ești la mogeba, sai, dar rana era tot rogor. Tu ca să arăt halebe, da? Dar atunci unde arăt halebe, ni se visini. Nu tu s-a cartolos, araus, s-a cartolos, era un urban, s-a araus, e zona, dar vei ca ce au să-i vas, rați, e val de buleba. Deserti, manche bisaghe. Meore, gana trebis tema, ca una trebeli unda tu ego schafi. Scolebs gingrele e hau. Că nici ure, usta o lebeli ce via. E ca ce-o dacă anși, iar mi uret, uși informația, da da sturebul informația, resurse de scântoane le zgan. Nu programe bi țara ric neva. E ca ce-o dacă anși, iar ca ce-o dacă anși, ideologia are, mă spune cartul ideologia. Ando, zrăt sau, cu ala unda, mi-o vădesc. Pir da pir, Chiar și ideologia, mamuri era să arătăm noi ego. Mi-tu vezi că am trebuit să amim ești. Chidea că l-am bub. Ruai, da, ucenele, ai sistema așa, să trebuie sistema așa. Sistema, smiena, Adamiane. Adamiane, bicmine, da, Adamiane, vizi tu obliuva. Pirele și corupția unde mă ispos. Aici corupția, romeni, game pe bulia, marta. Mașina, zic-o, da, e hrața, e hrața, e hrața, e hrața, e hrața, Kaka nebuli korupcia, dala sakare, magalitevi. Konkretulat kalak Tbilisis meriaši. Usahkaru evze. Svarasva medikament evze. Kaka nebuli korupcia. Ja ih mogumarta od kuelas, vizhata setemisiaši, ako bilo ima izgia kolepa, da gada eti cukolas, ulec sakartolus. Usahkaru evi, vizhakar. Modit, da čen akcije evze. Da gastavli, gzas, rogoluda, bivot, Oficiul pentru scutul bine, s-a cutrebat și pidare calactilisis meri izgan. De mere cam uite, scaha calactilisis, tu ați o bednieri, e rogul de asta, o bednieri varo. Atcă unde bednieri aici? Atcă unde? Modi, te ca sau drogul unde mi-a acțiut, tu când s-a martat. Tore, s-a ram biela și via și uite, ați banderi, e oleba, travat portire, vulcavazes, meri așa. Iseverovoț administrații suprosat, vanomera bișuri, zdroindeli și sâsăs, administrații suprosi, cal se hratauși administrații suprosat, v-aș vrea toată, v-a lărit ce clatze? Mitcare, trebuie cohabitație, rogor de asculis, da? E tine, avate bine, da? Nu am întotdeauna vreme, că modit, da, gadați ca de băie să mitcare. Referendumi, hart, titourit, cu antagonist, Moscova. Adamine, zrau de nuva, zdiți, o hedale, țalian diți. Mere, țalian, dacă tu le va hobe să mitcare. Și ca să ne susțin, dacă ne susțin, ne vedem tema ze, cam o vedem, sunt acolo tot cu ei. O cea care se susține în tema ze, cam o vedem, ai un cam o sloga, că de tabu s-a făcut. Ce să am să dau, dacă nu-ți vorbim, nu-i să dau. Mi se tabu și ca să vii cu atfa. Aia mai și ea s-a făcut. Nici nu l-o bat, chiar la vinichem, la care mi se vrea, s-a făcut la goast chiar la, nici nu l-o bat. Nici nu l-o bat, imas. Rogorii pironeba, plius, halfis dacă e ta. Da, eu mă zogor asculez, e misi motchovna. Vi rogor asculez. Ma tu premier de are sau bari, cala că zis mi-aș de țare sau bari. Da, s-a zis, pe urgerea, tu chine gavim eu oriu. I s-a chine goare pe utcui, da, chine de utcui. Tbilis, Cirdeva,
ისეთი ქალაქის თავი, რომელსაც თბილისი ტკივა და ესმის მისი. ავტომობილის მფლობელებო, რო დაგივიწროვათ ქალაქი, შეგნებულად რო დავიწროვა ქალაქი კალაძემ და შუქნიშნები ახლოახლოსო ჩაალაგა, აცაბაცად რო ატარებს ამ ავტობუსებს, რო არ მოგწონთ, მოდით, ბანკანები არათ მოდით, დააყენეთ იშვა რუსთავაძე ეს ბანკანები. მოდით და ნახოს ყველამ. ვეგ ნახოთ ყველამ და პროტესტი გამოთქვით. მოდით სუ ყველა. და გამოთქვით პროტესტი. ცალსაკე სხვადასხვა ადგილებში რომ ამოთ იმ პროტესტებს. ყველა ერთად დადგა და გავაგებინოთ. ეს თქვენი დისკრიმინაციაა. დისკრიმინაცია ხელოვნად გაზრდილი საწავის ფასები, რომელიც დღეს უკვე სამი ყველაზე საშინელი ხარისხის საწავის ფასი. არის ავტომობილები საწავზე როგორ მუშაობს ეგ მიგვერს. ხოჩახ იაპონელებს რა. რატო ტოიოტა და ლექსუსი უძლებს მაგის საშინელებას. სამი ლარი გახდა. ზოლაღაში თუ გვაზარებოდოთ 4-5 ლარიც გახდება. და ის ავტომობილები რო შექმნა მის დავიწროვებით, რა ქვია, ვითომ ამწვანებს ქალაქს. ამის დავიწროვებით და გზების დავიწროვებით და შუქნიშნების ახლოახლო ჩალაგებით. და ეს ახლოახლო ჭირდება, ყველა ცენტრში ჭირდება შუქნიშანი ქალაქს. და შეგნებულად არის გაკეთებულო საცობები შეიქმნას და მე თქვენ დაგაბრალო. აუ წეორი გამოიყოფა ახლა ძალიან ბევრი და იცი რა მანქანები. ხო, ჯარმებს ვერ დაიწერება. ოიც ხო კანონი გამოიჯოს ბოლავს ბანკარო. იბოლებს მარა იქნება. ბენზინის ხარჯს და საწვავის ხარჯს ვინა მოწვევს ერთ? მოდი და შეგონოთ და ნახოთ რა ნაგავია. 66 თუ ექნება ოქტანობა, აუ ყველაზე მაგარი საწვავი იქნება რა. ჯერემენტარულად 10 საწვავს არა აქვს ბენზინის სუნი. და ასლის ნამწავს არა ბენზინის ნამწავ ბენზინის სული. ვერა თქვით თქვით და თქვენ ავტომობილებს. ეს ნიშნავს ეს პირდაპირ დისკრიმინაციას, რომ ვერ გითხარით და დააყენეთ მანქანები, მანქანების ლოკდაუნს გამოაცხადა, მაგრამ თვითონ ივლია, საშები ექნება და თვითონ ივლია. ისევე როგორც ეს ბასლაინები დახაზეს, ვითომ და საზოგადოებრივი ტრანსპორტის მომხარებლებისთვის. სიამდეში ისინი კიდევ უფრო უარეს დისკრიმინაციის ქვეშ არიან. ადამიანს არ ახდევინებენ ნაკდ ფულს. აგძალა კალაძემ ნაკდი ფულის გადახდა საზოგადოებრივ ტრანსპორტში. ვინ მისცა მას კონსტიტუციაზე და ქვეყნის ნობელ პირველ იურიდიულ დოკუმენტზე ვაღრა ახტომის უფლება. აი გაკითხები, ვინ არდოს მაგის უფლებას? აი მაგაშია საქმე. დისკრიმინირებულია საზოგადოებრივ ტრანსპორტის მომხმარებელიც, ავტომობილის მომხმარებელიც. გამოდით სულ ყველა და თქვა, აღადგენენ კიდევაც. მე გააკეთებენ კიდევაც, ეს გასაკეთებელია, თორე კარგად იცით. ჯერ ტრანსპორტში აგძალეს სახები, აგერ კაფებარები ნელ-ნელა ემატებიან, სადაც ქეშფულს აღარ იღებენ. მე ეს გაიგვიძებთ და გაგიუკვენენ იფულს. და ვერ გააგვემე თუ რა შეგახსენებთ. ქვეყანაში ჯერ კიდე მილიარდელი, უფრო დიდ მილიარდელი გახდა ვანო ჩარტიშვილი. რომელმაც თითოული ჩვეთაგანის ანგარიშები და თანხები დიდი ფული მოიპარა 30 წლისი ეს ფაქტად არის და აქტუალურს დაუბრუნებია უკან არაფერი ესე არ არის გალბატონობა ესე არ არის ეს ის ჩხარდიშვილია რა ნარკოტიკებითაც რო ვაჭრობდა კი ეგ ის ჩხარდიშვილია ნამდვილად და ნამდვილად იყო ესეთ ფაქტი რომ შეანსაგდა მინისტრის მოადგილე რომ მიიდა ის დასაკავებლად შევარაძე დაურეკარო დაანება თავი ამ პროტოკოლი ეს ფაქტი. დღესაც იგივე გრძელდება და დღეს ვინ ურეკავს ნეტა? აი, შევარდნაძე. შევარდნაძე ის დატოვა ის. შევარდნაძე ისევ არის და შეგვიძლია შევარდნაძე ახლა. ვის ერთი იყო და ხო ბევრია. რომელი ერთი საკითხი უნდა დავასახელო რომელიც აი მოგვარებულია. არც ერთი არ არის მოგვარებული. მე მინდა ვამბობ რა, ამეიდანი ის ამეიდანი, ერთად პინპონკია რა. ხალხს რო არ გაკითხებენ არაფერს, თამოყვარეობა მაინც არა გვაქვს. და ნათქვამე უ ჩვენ ვიკითხავს, რა შეა ვიკითხავს? აბა ვის კითხავს? აბა ვის კითხავს? აი ვის აკითხავს? გეკითხები, თქვენ არავინ არა ხართ?
Aia, mă rog, tu dai moide, evit smaga samo, se gătra mai zvit samo. Moide, arabi ne raha, tu ras, ca tu. Ca o mică, nu, coedre. A, da, chide, moide, arabi, da, ca ne mai arabi, da, ca muca ne mai zaciro. Ugrol, vorbi, da, da, chide. Da, tu ai ce disat femeile. Da, ugrol, o țacă, te chelui sub asta, că ne-a hatro și ias fulips. Tavaria mă uide, da, tu ai mă uide, da, tu ai nascheri. Atunci, da, tau zi, da, ca și de vie. Nu pot să-ți bau și eu și am tot. Nu, da, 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 mi mașos, am bogdit, mi-aș spune, ai bașef, s-o șehe, bela, ai mașin, da, bol. Sada, harta, bol. Șehe, engel, la biserică, da, mi-a dat ghiul, la biserică, da, digo, era persoana care i-a dit, era lui. Ara, ridensi. Nu, țin, vi s-a simat fles. El i-a ghesit. Nu, țin, da, tu țin, da, ți-l i-a zgali, ar să vă uzat, da, lied. Pașistan, ar eu, Mihafa, Pașistan, ar șeileba, Icos, șuașisti, vinme. Anhari, imhares, anhari, amhares. Tu vad, amhares, dacă dar ce n-a gândit, modit, vad, nu. Ehlat, mira, arbuie creba, șegne, vad, arbuie că te taxia, se mi-a dat, nu, ca de boitane, sa că de sfibisola, da, tare, da, că din. Ne tare, to ca de boitane. Cuelas gasot, ce s-a zăba, mi s-a zăgit, vistuis, vistuis gaketes. Sfibisola, rogori lamazi, hot, filisova. Rugor ucvarda pe la SSD, etvanetis, rugori si paruli, rugori rimili, gamodi, halfi kuchaši, rugori magari atmosfera, rugori subta aerei. Mașina sta diodă, mașina i se bola de macanevi, uf. Mă rog, atunci asta era cea bermozulia. E mitorul, mașina cu benzini mai ții foi, mașina. E harari, ca ți mai ariți. Pe ginatura și una care e ca tu, ca te sa candido, ca ți. Romeleț, ginașe, cu el a pers ჩამოწერეთ, გაგაცანით, სოციალური საკითხების ყველა მომენტი. Აბსოლუტურად ერთიერ გამოგჩენია, იმიტომ რომ ყველა უბედურება სოციალური უთანასწორობიდან მოდის. ისიც მესმის, რომ ბევრი ადამიანი ვერ მოდიოდა იმის გამო, რომ სოციალური პრობლემები აქვს. ხო და რომ იმ პრობლემებს ისე კი ვერ მოაწყო, საიდანაც გიბიძგებენ, რომ ისე წახვიდეთ. მიიღეთ, ერთად გადავდივართ და ერთად ვნახოთ კვარტის გასაჭირი. რაც არ დაუტრა, რეალიზმა ჩვენ ასე არ გვაწყობს. ჩვენ ამისთვის არ აგვირჩევიხართ. Da, pire, bine, mă gândesc, da, că te-ai scoatoșul, zete, da, pire, ba. E o zalien da bali, sa banco, procenti. Ia pipulia, da, ia pipulia. Sa dari. E că tu ai mai ore și au slujit da, pire, ba. Sa da, tu ai dat da, pire, ba, zalien slujit, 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 tu ai nezgza, tu ai neta, tu ai nezgza, tu ai gavireta, tu ai garantire bula, tu ai mivirat, oficialul document e bine, da, kmede bine, is. Garantire bine, robi, zgausi, fascisti, saca tu roșu, vegari, crema, roda, is ce bian, es fascisti, e kine bine, te de luar avian, da, živi, da, uamra avia da veni, mogu crezi cu ecana și des, cu elanța în cargatiți. Tu ai zis cargatiți. La to una mă cuide, acțiebze. Ce acțiebze? Cargatiți, tu, la televizia am dat bulca. Mă ciori să altă impun. Ia? Dacă e mai sunt obiectiv, mă hot, al de unde a blocat. Că e rogor picrot. Ia tot bloca, da un bloc ăsta, care e bulă pe guartara. Da, am trebuit să zic, am zis, la zabă ușor spirida. Mi se spate și eu, zleu, ce mi-a spus, poate zic, sau țari, are zlomtele, s-a cartonul, de voda, გაეროდან დაბრუნებული პრემიერ მინისტრის გამოსვლას, რომ ის ქართულ ხალხს ჩათვლიდა ღირსად ეთქვა. ესე ვთქვით, ის ვალდებული ანგარიში ჩააბაროს ქართულ ხალხს. ორი სიტყვით ეთქვა, თუნდაც ის კი ბეტონო, ყველა მოისმინაო ინგლისური, ყველა მიწესო, ყველას ყველაფერი არ მოუსმენია და არც ინგლისურად არ უნდა ვისმენდე მე ჩემი პრემიერის გამოსვლას. მას ვალდებულება ქართული ხალხის წინაშე და უნდა გამოსულიყო და უნდა ეთქვა მას, რომ შეუერთდა გაეროს ხელშეკრულება, შეუერთდა ჯანმოს და ქართული ხალხი საერთოდ არ აინტერესებს. ის ვალდებული იყო ეთქვა, რა მოხდა, რას ნიშნავს ეს პოლიტიკური ნების გამოხატვა და დეკლარაცია, რომელიც მიიღო გაერომ. მაგრამ რატომღაც არც ადმინისტრაციამ, არც თვითონ პრემიერმა, არც ერთი ქართული არ შეთვალა იმის ღირსად, ესე თქვა, როგორ ჩანს, ესენი მხოლოდ თავიანთვის აკეთებენ ყველაფერს და ჩვენ მხოლოდ ვართ საარჩევნო პროდუქტი. მეტი არაფერი.
Turkedis prezident va tu am chela gamosla miuțuna, am gairos sagit, a gata. Da, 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 am făcut și eu niște lucruri, da, am zis tu ar gamohalt. Da, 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 ora ar mă uita, vreți să-și așa în tu, nu? Ce fi de ca un tiori. Uiți, ca bictit, ca bertit. Cum e ferot cua? De ce de mai interese? Ce e de ce e lui tu? De pe ce lui tu? Ce ni? Eclesia, sa patriarho, un veret ghes, au angarci antenepsi. Pirule, ci sunt ambog de samas. Da, este, în ce mod vorba și e siada. Tu ar gas, tu ar tu ar gas. De acolo nu este o problemă bine. Deci, trari, vi s-a suflis accent, dar vor să-ți cu alascant. Un pasant cu amia. Helpe, heli, ganze, da, că și-o nebau. I hele mi scrie baziari cu saubari. I mi scrie toke bazia saubari. I diga sa toke belit harari tu ini. Ați pule viace de ba, ce am văzut de dat gomaz, dar nu sulas. Fizicurat dat, fizicurat nu a dat nenic. Ger, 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 kidel. Să nu-mi ții de pație de o dată cu cea. Ești în ahot. Mă e pe rost, așa e un zahot. Deci, meti. Cam odit. Tvili și tvili se levi. Dit halakevși. Din halakis cu drevi. Mere e pe ce vrei, te vii tu cam ohot. Ce? Emici gupi, arce ce întrebași, arua ca drept, arce tu când acas, ima să o ceamă uidit, magali dat batum și, ei dacă ești în autobuse, deși ei ciri me ți-am odit cu dăi cu lebi dau ari gota. Arce ca ce ceea ce au dar e car, mi-o că ne tarau zi asta ce urați copas. Ce am spus, magali dat ce urați copelia, lui nu ne gheu bneudez, ți-am odit acția zi, aha, și nu ți da, burkis fus cazele de închide. Me maxus, rugurii co, ce nu era unul dintre obiți de asta scris. Sunt de bine ca uit, mași. Sunt studente bis, helit gake, tata studente bis, ki se zic că da iara in tankema, cven ki se zic, ira da tine cven ca uit. Da, ce mi facultetis, biologis facultetis. Ot hasi gogoi kiho. Quella magari a Damiani. Da machoris, machoris. Tu ne terzit snot. Zalian kargat. Neuri a Damiani a Romelic arari sa cartoloși. Da i hidant di lobs a gărcit gomas. Zalian magratat a herheps. Zahar magratat a geteps. Lumea mea dame ne-a spus, las m-am dubat să eu obnevi. Ca să cu trebuie ce-mi hatunas. Ce-am jalias, promenuat s-a uit sine, s-a uit să vedem muahtina, s-a informație tot asta zrisit. Imad ghilida, da, mulțumul obida, s-a dat țari. Arari se se ioli, havo. Arari se se ioli, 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 titoul Cuentagans, imistuis rog, azemogi umarot, da, informația condet zusti, sori, da, kacishuma rover še mogu bedoza, eto e rames, eto uveli. Im hela šromari amaši čadeburi, im denit cliz ramis teva, da radova, kete tam nas kitva sa sva, da bi mena me škujih nistu pustu, ra. Hvala verti mi za nikak, če taj corvej se za sebi hvali. Vezi da, Gheorghi, da, ce mi-i zuhola. Am că ca nasul ți-au dit. Ce ni scheul, ce ni siscă, ce ni gana trebuit. Da, dresați gheu în zel de la. Da, imi zgamoro, ce am, că am gărciut gheuat, da, că am gărciut gheuat. Ați, pensia, pensia lui Gamene și-o, ima de mă, s-a mă plăși să facă. Ai, tau și vin mesete, va. Aga l-am o, prima zelot, pe ori tu când s-a uit, s-a tăuit, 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 s-a tăuit,
და გასავლით როგორ. Გამოდით და გასავლით როგორ. Მარტო კაცი ჩამაშიაც ბრალიაო, ხო გაგიგიათ? Ისე არ იყოს მერე ამბები, სათითაოდ რომ დაგივლია როდი ჩაკეტავენ და ჩაკეტავენ კიდევაც. Რამდენიმე ტიპის ლოკდაუნები აქვს მოფიქრებული. Ერთი კლიმატური ლოკდაუნი, იდეა იყო რაღაც უკვე იყო. Im xas mi mardau, kide vinc ikneba sheitsvara, tu inshi sharigebi gadautgeba da sheitsvara. Shestoma bi vinc da ushva kide. To ega vinc ega rat vadebulebebi ak sadgats vigatsas da ega iseni asseli ak smolen da digi digi talas gadmondebi, mara zalyan tkhilat ipo ni talas solisas ra. Targa magra da pikten ra, imetro gunebas bumenagis printsipebi ak cheda khuizarebos. Ავჯა კიდე რამდენჯერ უნდა ითქვას ეს, მაგრამ როგორც ეთქობა, ბევრჯერ არის საჭირო. კახა კალაძეზე ზეგანად ვთქვიდა, ერთი ორი საათი, სამი საათი სიმე და გიორგი ლაივით ჩავწერეთ პარკირების თემებზე და ასე. Უბრალოდ თეთრ საგებავი აქვს ხარჯი, დახაზავს უკვე გუში მაგათა ჩუღურეთში, ჯურებში შევხედე, ეზრებში გადახაზეს უკვე რა. Magram arsa da ardgas gadasakhadis specialuri aparatebi. Arts aparatebi, e-boxebi da arts aparatebi. Is sargi aparatebia specialuri danabilarebi kide. Ara, ara, rato mikhazavs kas ez. Ara, rato khazavs ik. Ik tskhovs magalitat adamie, rato ukhazavs to. Rato unda itsodes vigatsa shemotsmebelma? Ko ro dadia magat shemotsmebelebi. Rato unda itsodes იმ ადამიანმა ესა თუ ის მანქანა და მის მფლობელის პირადი ინფორმაცია. აი რატო უნდა იცოდეს? თუ ხო გვაკანონი პირადი ინფორმაციის ანუ ეს ის არის, სახელმწიფო ორგანოც არის პირადი პერსონალური მონაცემები. Ну ეგრე ორი ძალიან ის. Ну მაგ ორგანოები ბევრი გვაქვს, მაგრამ უშედეგო. Საქმე თამაშია. როცა ხედავთ რომ არის ცვლება არაფერი. როცა ხედავთ რომ გატყუებენ, როცა გინდათ რომ რაღაცა შეცვალოთ და ვერ წვით. ერთი ძალიან ძენი ადამიანის დათქმია რა, სათავეში უნდა ჩავდეთ. ხო და მოდით და დაუდეგით სათავეში. თქვენ თავს და ერთმანეთს დაუდგეთ ერთად. რა პრობლემებს სათავეში დაუდგეთ და მოვაგვარებინოთ რა. მეტი გასაგებად ვეღარ ითქმება უკვე და ვისაც გინდათ და ვისაც გული გერჩით მოდით. ჩვენ ემიგრანტებს კიდევ მიმართავ, კიდევ ერთხელ მიმართავ, რომ ყველა თქვენთაგანი აქ ოჯახები ყავს და მათთვის ზრუნავთ. თითო ოჯახიდან თითო ადამიანი რომ მოვიდეს, წარმოიდგინეთ, რამხელა დიდი მასა იქნება ეს და რამხელა ადამიანი სუპერ ამორჩეველია. Კიდევ ხომ მეორე, ბევრჯერ მითქვავს. თითოეულ თქვენთაგანი რომ წარმოადგენთ საქართველოს მოქალაქეებს და თქვენი ხმა და თქვენი მოსვლა რომ გადავწყვეტი არ იყოს, მაშინ არც არჩევნებზე დაგემართხორებოდნენ ხმებს. კარტოფილსაც არ მოხსებდნენ. გინდათ ხვალინდელი შვიდი ცხოვრება. არ გინდათ შვიდი, დაიძინოთ სიმშვიდით, რომ გეცოდინებათ, რომ გარანტირებულად ხვალ არაფერი არ მოხდება.
ისეთი საოცრება და სასწაული არ აჭაკეთავენ, არ მოგვარდებიან სამედიცინო ექსპერიმენტებს აჭაკეთარებენ, ან შილებს არ მიადგებიან სკოლაში და იქ არ ჩაუტარებენ ათას მამაწარლობას. Როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა კეთდებოდეს ქვეყანაში, სკოლაში, რაღაც დანადგარები ვიღაცებ შეკონდეს, მაია თოდუა დაასახელეს იქ ერთ-ერთ იმ ექიმთა ჯგუფის ლიდერად. Მაია თოდუა კარგად ვიცით ვინც არის. Ძალიან კარგად ვიცით ვინც არის. ვისაც არ გახსოვთ, გადაახვიეთ ტელევიზორები ორი სამი წლის წინ და გაიხსენეთ. განსაკუთრებით იმედის აღზე გამოსვლისას. Ასე რომ, გავყვეთის კლასტერია, გავყვეთის. Ასე რომ, ყველაფერი არის ხალხის ხელში. Მარტო ჩანაწერი სადღაც ამ ეტაპზე ჯერჯერობით კონსტიტუციაში რომ ციხოს სიტყვა ჩაწერდი რეფერენდუმი, ვინც რეფერენდუმს ითხოვთ, რადგან თქვიდა ეხაც გაიმეორებ, ეხა რომ წეწეროს, მაინც ვერაფერს ვერ გააკეთებთ. იცით არ უნდა დაგიკეთებთ. Და თუ მოინდომეს ეხლა გააკეთეს რამეზე რეფერენდუმი, ხო წააგებთ. იცით რომ წააგებთ, არ მოდიხართ და იმიტომ. Და თუ მოდიხართ, ვაში მოდით. Თუ გეუბნებით, მოხვალ და რეფერენდუმი ზეგარი. Но мере ведь хотеба их парламентში იქნება თუ თავრობაში მოთხოვეთ იმას, ვისაც აერჩევთ შემდეგს. Ну ჩაწეროს, გააკეთოს, არჩევაც ისწავლეთ და პასუხის მოთხოვნაც. აი ეს არის ჩემი პასუხი. ჩვენ დავაანონსებთ, იოლი, ეს თუდი ჩვენ მომავალ ოქშაბაც არა გავაგდოთ. მომავალ ოქშაბაც ჩავწერთ ჩოვლებულად ლაივს. Და დავაანონსებ აქციას. Თუ მანამდე რამე განსაკუთრებული იქნება, თქვენ ამას გაიგებთ და შესაბამისად დიდი მეც ვიტოვებთ, რომ ხალხი გამოგხიზდებით კიდე უფრო მეტნი და მთელი ერი დავდგებით გვერდში, ერთმანეთის გვერდში. Კიდე თორო, მემიჯნურ თქვენ შენ კერჩიდება თქვენ გვერდში დგომა, საქმეს და ქვეყანას ჭირდება. ერთმანეთს უნდა დავდგეთ გვერდში თუ არ არის. ერთი მეორეს ჭირდებით. Მოგესალმებით, ჩემო კარგებო, გილოცავთ ჯვართამაღლებას, ასევე უსამძიმრებ იმ ადამიანებს, ვისი ახლობლებიც დაიღუპნენ აფხაზეთში, კონკრეტულად დღეს სოხუმის დაცემა არის და გულის ტკივილი არის თითოეული ქართველისთვის, მეთუმეტეს ჩვენთვის, სამხედროებისთვის. Და ვინც განლო ეს წლები, ძალიან ახლობელი ადამიანები დაიღუპნენ ამ მოვლენების პერიოდში. Და მე ერთ რამეს ვიტყვი, ახლა დღეს იყო გმირთა მოედანზე არაერთი მთავრობის წარმომადგენელი, ვეტერანთა დეპარტამენტის წარმომადგენლები, მოსულები და გულზე ირტყავდნენ მუშტებს, რომ აი აფხაზეთი და აი ეს სოხუმის დაკარგვა და გულის ტკივილი და მთელი ამბები, მაგრამ მე ერთი რაღაცა მინდა გითხრათ. ჩემო კარგებო, უკვე რამოდენიმე თვე გავიდა მოთხოვე ვეტერანთა დეპარტამენტს და მთავრობას და ხელისუფლებას, რომ მოეწოდებია ჩვენთვის იმ ექიმების, დაღუპული ექიმების სია, რომლებიც დაიღუპნენ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ნაწარმოებ ბრძოლებში. დღემდე არც პასუხი გაუციათ, რაღაცა უაზრო წერილი მოგწერეს, აიო ჩვენ ახლა გადავამოწმებთ ვინ იყვნენო, ანუ აქამდე არ იცოდნენ ვინ არიან ეს ექიმები ომში, ვინც დაიღუპა და მოგაწვითო და უკვე მეხუთე თვე გადის, რაც ჩვენ ამას ვითხოვთ. აი ასეთ დამოკიდებულება აქვთ ამ ადამიანებს და ბოლოს და ბოლოს ხალხი თუ არ გამოფხიზდება ის ვეტერანებიც და ფეხზე არ დადგებიან და არ მოკითხავენ ამათ ხვალ ვინ უნდა იბრძოლოს ამ ქვეყნისთვის და ვინ დადგება საქართველოს ერთიანობისა და დამოუკიდებლობის სადარაჯოზე. კახი კალაძე, რომელსაც ბიკინების რეკლამისთვის ვახტანგ გორგასლის ორდენი მიანიჭა მიხეილ სააკაშვილმა და მაგის ნაირემებს, რა ქვია, დეზერტირებს. ამიტომ ცოტა მოდით აზზე. ვეტერანებს ეხებათ ეს. ახლა რაც შეეხება სკოლასთან დაკავშირებულ საკითხებს და იმ ექსპერიმენტს,
Romelzat, Jandatui Samistro, Atarebs Gantlebi Samistro, Sanerta Turme, Cenase Gutres, Colosem Tovistuis, Calbaton Mapati Magnișnaro, Canoniaris, Mirebuli, Agermeorimos Met, Mirez Adamiens, Organuta, Kadanergui Șesaheb, Anu, tu Kadanerguaris, Organuibis Saciro Gahta. Amisatuis, zustat is vajroba, organuibit, amasem sahureba, tu mohteba, mzgausi ragat, tanergus. Tanergua, tu mohteba, și sa va misat, saciro gahteba, quella adamien, și sa hep informații smodziba, same istno informații smodziba, romelic, logor sa adre, augniștne, Cerchi de oriată trametel sta, trametel sta, mohta, uscocuia, nismo calache, bistuis, gadat se mam informații. Ahla, culau, itzke, ben, ahal, metodologia, sa se rotcoat, da, scolepsi, da, itzke, culeve, bitit, ca da, baușe, bis, sasi, keto, da, interesat, mati, jantelobis, gomareoba. Jantelobis, gomareoba, tu ga interesat, ta, mizani raris. Ce, nu, calache, ciauat, are to. Culevau, asta informația moguida, ce în rațul 13, ce în calac și au atare. Culevau, da, vinzure bulia, aerio, momate bulia, tu izrau de nou, bau, dacă mă interesează, bau șepșio, am tu izrau de nou, bizgan sa zro. E tu izrau de nou, bau, aer și tu ari stau, stau, momate bulic, ne-o, bau șepși, da, ti te ulu, adamien și tu izrau de nou, bau. Da, ești tu ia, sa ida, ne-o, zagri, bau, tu în levain sau grup, da, sa tu au dacă au și rebit, romel, Colează dabali harisli sacuavi șemodi, sacartoloși, da, am sacuavi dan gaom din arehteba, haeris dabinzureba, aseve, roșemodi, dabali harisli, satamașuebi, baușebi, sacuebi roșemodi, ima, tratuara moțmeven, și ia moțmeven, nagale, pur și ia moțmeven, elementarulat. Pur și ia moțmeven, nagale, raza, ceapsu, teli, teli, cuegana, raza, ceapsu, pur și ia moțmeven, nahon, raședex mirebe. Agarapis, agarul, am produse, trezor, zis produse, pactura, agar sarse, sacartoloși, naturaluri, produse, chanas, la hello, nurmada, nauto produse, bizgam, damza de bulma, karakmada, uelma. Da. Aia este, uar, șemul, amișe, este ce am spus. Dar aici, robaușeps, experimente biutaro, nigda, tan, șobleps, agaceps, atueben, emukrebian, helmoțareps, agrobebebe, nimisatuizro, helcekulebeps, acerinebe, nimazero, mat, tavianti, mat, ce s-a hep, informația, mesame pirepsro, gadase. Da, uxnia, ragața, uazro, ragaț, damoki de bulebeps. Amitom, tu, საზოგადოება არ გამოვა, არ დადგება ფეხზე. Და აქ საუბარი არის ფიზიკურად დგომაზე. Ფიზიკურად უნდა დადგეს. Სხვანაირად არაფერი არ გამოვა. Რომელი რეფერენდუმი, რა რეფერენდუმი, ხალხო, აგერ ხელმოწერებს ირმა ინაშვილმა შეაგროვა მილიონ თუ მილიონ ნახევარი ხელმოწერა ნაციონალურ მოძრაობა გაუქმეთ და გაუქმეს. Tumca rodesat samartle prvi documente pe miveci. Irma Inașulț, is documente pe ratomat, damala, da, parlamentii ar gauhma urebia. Național Mozrova, stavșnu mare ar gauda, da, și să vă amșat, am organizația să unda șecere boda registrația. Tumca bat helșe uțcues, am imas da, escola perico tamași. Bec, ide ca ume ordebi. Peuri, adamiani, dres, Romelic, Ibrzuis, Titkos da, Eronuli, Azrovnebit, Titkos da, Ibrzuis, Național Mozrobas, Imcina Helisuplebis. Tvitonarian, im Helisuplebis, Aromadgenlebi. Tvitonarian, Monacilebi, im Ukanonobis, Rasat Chadioda, Cina Helisupleba. Da, Dres, Vogolinen, Ocnebis, Tamamšo, Ocnebis, Aserutkat, Hardab Cerebat. Magalitat getuit ager sozar subars romelic tausi clausul ca aibici aris. Sa halko damțeli. Mis perioci, facturat, mișas gaprave bahte buda da sa zucatuie pa sa atomat. Țarmo udgeniaro, ai sozar subarma gaitana sa zguar garet da man dat ere ragața canșoaie bun. Mis perioci, ca zustat, is adamiane biroi ce agrebodnet.
სამხედროები დაიჩაგნენ უამრავი, მაგრამ რეაგირება არ მოხდა რა, არც ასახულა მის ყოველწლიურ ასე რომ ვთქვათ მოხსენებაში. Და ეს ყველაფერი ჩვენ გვახსოვს, არ დაგვიწყნია. Და ამიტომ მოგიწოდებს უყველას, გამოდით ფიზიკურად, დადექით იმისათვის, რომ ვიბრძოლოთ. Მე მინდა ერთი საკითხი კიდე დავაყენო, რომელიც გამოაქვეყნეთ კიდევაც, ეს შეეხო სასამართლოებს. Სამწუხარო არის, რომ ჩვენი საზოგადოება რატომღაც დარწმუნებული არის, რომ სამართლებრივ ქვეყანაში ცხოვრობს. Მეც ასე მინდა, რომ ყოფილიყო. Და როდესაც სამართლოების მიმართ დოკუმენტები, როდესაც მოვითხოვეთ ეს დოკუმენტები სამწუხაროდ, მათ არ მოგვაწოდეს. არ მოგვაწოდეს ეს დოკუმენტები, ну элементарულად არც არსებობს. Ანუ რეგისტრაცია სასამართლოების ფაქტიურად გო ისევ და ისევ აი გაწვიტეს შუა იმაში სამწუხაროდ ბლოკავენ, ხო? აი ძლივს აღვადგინეთ კავშირი. Მოკლედ, ჩემო კარგებო, არ გვაცლიან საუბარს, ამიტომ მომავალ კვირას ჩვენ გვექნება აქცია ისევ პარლამენტის წინ 4 საათზე. Და ყველას მოგიწოდებთ, რომ მოხვიდეთ, რომ აქციაზე მოისმინოთ დეტალურად ყველაფერი, რაზეც ჩვენ საუბრობთ, რაზეც ვიბრძვით, და მოსახლეობამ ყველამ უნდა გაიგოს ის, რაც ტრიალებს ჩვენს თავს. Ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა, ეს ექსპერიმენტები, რომელიც ტარდება, ბავშვებზე დაწყებული არის ექსპერიმენტული კვლევები, რომელსაც არ ამხელენ, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც მოვითხოვეთ, არ გვითხრეს, არ მოგცეს, დასამალი რა არის, თუ რამეს იკვლევ, უნდა იცოდეს საზოგადოება, რას იკვლევ და რას ეხება ეს ყველაფერი. სამწუხაროდ, ასეთი რაღაცებს მალავენ, რაც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს და ასე რომ ვთქვათ, საშიშროებას წარმოადგენს ჩვენი მომავალი თაობისთვის. ამიტომ მოდით აუცილებლად კვირას 4 საათზე, ონ შემდეგ კვირას, ამ კვირას თბილისობა არის და ისე რომ იცოდეთ, თბილისობა თბილ არ გადმოუტანიათ, გვამზადებენ გარკვეული შეზღუდვებისთვის. ასე რომ მომავალ კვირას მოგზანდით აქციაზე 4 საათზე. მომავალ 4 შაბათს ჩვენ კიდე გვექნება ლაივი, დამატებით ინფორმაციას მოგაწვდით, თუ რამე შეიცვლება ჩვენს ქვეყანაში და საერთოდ სიტუაცია როგორი იქნება, იმის და მიხედვით ჩვენ დამატებით ლაივებს ჩავწერთ. Კარგი დროებით, დაგემშვიდობებით, სანამ კიდე გაუთიში ვართ.